გამარჯობა, მე ვარ მარიამ სერგია, 18 წლის თბილისიდან. ვარ ქუჩის მუსიკოსი, უკვე 2 წელია. ყველაზე კარგი ის არის, რომ ხალხს სიამოვნებს, შენ მოსმენა რა. ძალიან რთული არის ისიც, რომ ხალხი გააჩერო, როდესაც მღერი. და რო ჩერდებიან და გისმენენ მთელი გულით, ეგ არის ყველაზე სასიამოვნო მომენტი. ყველაზე დიდი სცენა ჩემი აზრით არის ქუჩა. ქუჩაში გავიცანი ჩემი შეყვარებულიც. გიტარის ხმა გავიგე და მე გავიგე გოგოს ხმა, სუბიჭები ვიყავით ჯგუფში, მე ქუჩაში ვულევეცი და გავიგე გოგოს ხმა. აჰ, მეთქი ვინა? გავიხედე და აი რო შევხედე იმის მე ვუყურებ რა და ქუჩის მუსიკოსები ვართ და მარიამ და ქუჩაში უკრავდით და დაიწყეთ ერთად სიმღერა, მაგრამ ამ ბოლო პერიოდში აღარ ვახერხებთ ქუჩაში დაკვრას, რადგან დინამიკი გაფუჭდა და მოგვიწია ეს სახლში ჯდომა და რომ გვექნება შესაძლებლობა, მე ვიყიდით დინამიკს და დაუბრუნდებით აუცილებლად ქუჩის მუსიკას. ძალიან მიყვარხართ ქუჩის მუსიკოსები და ძალიან მიხარია რომ მოხვედი ვოისში. პირველად ვიღებ ასეთ პროექტში მონაწილეობას და ცოტა არ იყოს ნერვიულობ. კარგი, მოკლედ ჩვენ სანდომის ოთახში მე და შენი შეყვარებული ვიქნებით აქ, გიგულ შემატკივებ და შენ აბა შენსი კარგი ამბები მოგვიტანე. აუცილებლად. წარმატებები. მადლობა. მოვემზადოთ შემდეგი კონკურსანტი მოემართება სენისკენ. როგორც ყველა, ისე მეც ვცნობ იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი მწვრთნელი შემოვაბრუნო, მაგრამ ვფიქრობ, რომ რაღაც ჩემი გული ნიაზისკენ მიიწევს და ახლა მთავარი არის, რომ კარგად ვიმღერო და მოუხდე პროექტი. ყველა ნერვიულობ. სახელი? მე ვარ მარიამ სერგია, თბილისიდან 18 წლის. ძალიან საყვარელი ხარ. ნერვიულობ. ძალიან დიდი. ცოტა პირველად ვარ ასეთ კონკურსში და ცოტა ნერვიულობ. სცენაზე? ახლა როგორი მუსიკოსი მოგიტია? სცენაზე ნუ ყოფილი არ გასული, მაგრამ ასე არა, კონკურსზე არა. მოკლედ ვიმუშაოთ ერთად. აბა მიგოთ. კარგი ხარ. აიღე. ძალიან ძალიან დიდი მადლობა და ძალიან მიხარია. მეც მიხარია, აბა დროები. შევხვდებით ისევ სცენაზე. წარმატებები. ძალიან დიდი. იოცა. ოჩა, ოჩა, ოჩა.